სახელითა მამისად და ძისად და სულისა წმინდისად. დღეს ისააკასურის მე-20 სიტყვიდან წავიკითხავთ ამონარიდებს. ესეთ რამეს წერს ისააკასური. თითქოს სხვაზე, შეიძლება მართლაც სხვაზე, მაგრამ შეიძლება ის სხვა თვითონ არის და მესამე პირში წერს. ერთმა ძმამ დაწერა და მას მერე ყოველთვის წინ ედო, რათა არ დავიწყებოდა შემდეგი. კიდევ ერთხელ მინდა რომ გაგახსენოთ რომ დავიწყება ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გამოვლინება ადამიანის დაცემულობისა. იგულისხმება ის რომ ადამიანს ავიწყდება ღირებულებითი საკითხები. მორწმუნეს მათ შორის ის რომ არის ღმერთი, ის რომ არის მარადიული სიცოცხლე, რომ არის პასუხისმგებლობა ცოცხალი ღმერთის წინაშე და ასე შემდეგ, რომ უნდა გარდავიცვალოთ, რომ აქაური ყველაფერი დროებითია და გული ბოლომდე არაფერს არ უნდა დაუდოთ აქაურს და ასე შემდეგ. ამას ადამიანი ყოველთვის ივიწყებს და მუდმივად უნდა ვახსენებდეს საკუთარ თავს. და აქაც ერთ-ერთი ეს გამოვლინებაა სწორედ ამისი, რომ არ დავიწყებოდა ის რაც წესით უნდა ახსოვდეს. ეხლა აქ როცა ძმაზე ამბობს, ლაპარაკია მონაზონ. და ხშირად ფიქრობენ ხოლმე, რომ რადგან მონაზონზეა, ხა ისააკასური მონაზონია, მონაზვნებზე წერს. რადგან მონაზვნებზე წერს, ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ჩვენთვის არ არის საინტერესო. ეს რა თქმა უნდა არასწორია. ჯერ ერთი ცალკე სახარება, ამაზე ხშირად ვამბობ და აქცენტს ვაკეთებ. სახარება ცალკე მონაზვნებისთვის არ დაწერილა. სახარება დაიწერა ყველასთვის. ეკლესია არის ყველასთვის და მონაზვნსა და ერისკაც შორის მხოლოდ ის განსხვავებაა, რომ რაოდენობრივი მაჩვენებელი ცხოვრების წესისა აქვს ძალიან მაღალი მონაზონს და ესეთი ვერ ექნება ერისკაც, მაგრამ არსობრივად ცნებები ერთ და იგივეა ჩვენთვის. და კიდევ ერთი ნიუანსი. თუ არსებობს სამრევლო ცხოვრება, შეიძლება არ იყოს ტაძარში სამრევლო ცხოვრება, არ იყოს შეკრული სამრევლო, არ ზრუნავდნენ ერთად სამრევლოზე, ერთმანეთზე, არ მეგობრობდნენ, ანუ თუ მარტო მხოლოდ შემოიფარგლებიან ლიტურგიკული მსახურებით და მე ყველა თავისთვის მიდის. თუ მხოლოდ აი მარტო ლიტურგიით შემოიფარგლებიან და სხვა თანაკვეთა არ არის მათ ცხოვრებაში, სამრევლო ცხოვრება არ არსებობს. ხოლო თუ ცდილობს სამრევლო ოჯახივით იყოს და შიდა ცხოვრება არსებობდეს, მაშინ ცოტათი გავს ეს სამონასტრო ცხოვრებას, ცოტათი. აქაც რაოდენობრივი მაჩვენებებშია განსხვავება. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ის რაც არის დარიგებები მონაზვნებისათვის, ეს ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, ოღონდ რა თქმა უნდა, გონივრულად უნდა გადავიღოთ ის პირდაპირ კოპირება და კალკირება არ ხდება. რომ არ დავიწყებოდა შემდეგი და რა დაწერა ამ ძმამ და რა ედო თვალწინ. რომელიც შეიძლება თავად ისააკასურიც იყოს, თავის თავზე იყო, იმასე პირდაპირ არ ამბობდეს. უგუნურად განვლე შენი ცხოვრება, თავის თავზე უნდა. და ეს უწერია. ყოველდღე კითხულობს ეს. უგუნურად განვლე შენი ცხოვრება, შეშერცხვენილო და ყველაფრის ცუდის ღირსო ადამიანი. დღევანდელ დღეს მაინც გაფრთხილდი. გაგახსენებთ იოსების სიქასტის სიტყვას, ყოველ დღე თავიდან ვიწყებდით. ამაზე ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე ინდივიდუალურ საუბრებშიც, როდესაც ვამბობთ, რომ არასოდეს უნდა მოგწონდეს ჩვენი განვლილი დღე და ყოველთვის იმედიანად უნდა შევყურებდეთ ახალ დღეს, მადლობას ვეუბნებოდეთ ღმერთს, რომ ეს ახალი დღე მოგცა და შესაბამისად მოგცა შესაძლებლობა ახლა მაინც ახალი დღიდან მაინც ვუერთგულო ქრისტეს როგორც საჭიროა. სამწუხაროდ ვიცით რომ კვლავ ჩავარდნა ხდება ხოლმე, მერე კიდევ და აი მუდმივ განახლების რეჟიმში იმყოფება ქრისტიანი. ეს იძლევა საშუალებას დინამიური განვითარების. დღევანდელ დღეს მაინც გაფრთხილდი. რამე თუ შენი ცხოვრების ყოველი გარდასული დღე ტყუილ უბრალოდ ბოროტი ქმედებებით ახსავსე და კეთილი საქმეების გარეშე განლიე. ნახეთ როგორ ხედავს თავის თავს. რამე თუ შენი ცხოვრების ყოველი გარდასრული დღე ტყუილ უბრალოდ ბოროტი ქმედებებით ახსავსე. ტყუილ უბრალოდ რატომ? იმიტომ რომ არც ერთი დღე, ეხლა ესე ხედავს ეს ძმა თავის ცხოვრებას. არც ერთი დღე არ იყო მის ცხოვრებაში ისეთი, რომ კითხო ამ ძმას. აი, გახსოვს ის დღე, იმ დღეს რომ გარდაცვლილიყავი, ცხონდებოდი? ხოდა ჩვენ თავზე თუ ვიფიქრებთ ამას. აი, რომელ დღეს დავასახელებთ? აი, მე ჩემი ცხოვრების რომელ დღეს დავასახელებ? აი, იმ დღეს რომ მომკვდარიყავი, სასუფევლის ღირსი ვიყავი პირდაპირ. ესე დღეს ვერ ვიხსენებ. ეს რას ნიშნავს? აი, ეს დღე, რომელზეც ვფიქრობ, ტყუილ უბრალოდ იყო ჩემს ცხოვრებაში, განვლი, იმიტომ რომ მომკვდარიყავი ვერ ვცხონდებოდი. თუ ამ კუთხით, ესე მკვეთრად, მძაფრად, პასუხისგებლობით შევხედავ,
რა თქმა უნდა ჩვენს ხელს ვაწერთ. ყოველი დღე ტყუილუბრალოდ გავნია, ვერცერთ დღეს ვერ ვცხონდებოდი, კიდე კაი არ გარდავიცვალ. ბოროტი ქმედებებით ახსავსე ყოველი დღე. რატო ბოროტი ქმედებები? შეიძლება ხა ეს ადამიანი შეიძლება საერთოდ თავისთვის არის განდეგილი, კაცო. რა ბოროტი ქმედებებიც, რა ქმედებებზია საერთოდ საუბარი. ღვთისნების საწინააღმდეგო ცხოვრების წესი, ღვთისნების საწინააღმდეგო ზრახვა, ღვთისნების საწინააღმდეგო მდგომარეობა. ჩვენ აბა შევხედოთ საკუთარ თავს. განაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რომელიმე დღე ისე გავიარეთ, რომ აი მხოლოდ ღვთისნებას აღვასრულებდი. მაგირო ეგრე იყოს, გამოვანათებთ. ჩვენი პრობლემა რა არის? ჩვენი თავისუფლება მუდამ ჯიუტად ერკინება ღმერთს. მუდამ არ ვაძლევთ საშუალებას ჩვენ როგორც თიხა მოგზილოს ისე, როგორც ჩაგვიფიქრა და საოცარ ბედნიერებას შეგვიყვანოს. არ ვაძლევთ ამის საშუალებას. არ ვეთანხმებით მას და მუდამ ჭიდაობა არის ჩვენ შორის. მუდამ ეს მით რა შეასაკვა. აი ესეთი მდგომარეობა გვაქვს. და თან იაკობივით კი არა ვართ, იაკობ მამამთავარი რომ ღმერთთან ჭიდაობს, გახსოვთ ხო? ეს შერკინება რო არის ძველ აღთქმაში, ეს საოცარი ადგილია წმინდა წერილის, განსაცვიფრებელი. იქ ღმერთს უნდა რომ გაეცალოს და იაკობი არ უშვებს. თან ღმერთთან ჭიდილშია და თან არ უშვებს ღმერთს. იმიტომ რომ არ ემეტება ღმერთი, ეს იესოს ლოცვის ერთგვარის სახე არის, სიმბოლური სახეა. ადრეს გითხარით მახერას მონასტერში, კვიპროსის მონასტერი, იქ ერთ-ერთი ფრესკაა იაკობისა და ღმერთის ჭიდილი, რა თქმა უნდა ქრისტეს სახეა, ანგელოზის ფრთებით და ეს არის სწორედ აი ის და იესოს ლოცვის, რამე თუ ქრისტე არის იქ გამოსახული, ანუ იესოს სახე არის. როცა შენ ერთის ხრივ ვერც ხარ ქრისტესთან, ვერ ხარ, მაგრამ არც გემეტება რომ გაუშვა და აი ესე იბრძვი და ჯახირში და ბრძოლაში ხარ. ასე დროს, ხო რა დაემართა იაკობს? დაკოჭლდა. ანუ ეს მისი ადამიანური რესურსი არ ყოფნის ამას და მისი ადამიანური რესურსი შეიძლება დაზიანდეს კიდევაც ესე დროს. იმიტომ რომ ესე ადვილი არ არის ღმერთთან დაპირისპირება და ღმერთთან ჭიდაობა, როცა ჩვენ ვერ ვახერხებთ ღმერთთან არც გვემეტება დიდება უფალს, მაგრამ ჩვენ როგორ ვართ იცი რომ ვერც ვახერხებთ, მაგრამ ამავე დროს გვემეტება კიდევაც რომ ხელი გაუშვა და ვეწინააღმდეგებით მისნებას. ამიტომ ბოროტი ქმედებებით ახსავსია და კეთილი საქმეების გარეშე ესეც ასეა. რა არის კეთილი? კეთილი არის ღმერთი. რა არის ბოროტება? ბოროტება არის უღმერთობა. შესაბამისად, კეთილი საქმეები მხოლოდ ის საქმეებია, რაც ღვთის ნებასთან თანხვედრაშია, ხოლო ის რაც ღვთის ნებასთან თანხვედრაში არ არის, არაფერი კეთილი არ არის, თუნდაც მე ასე მეჩვენებოდეს. ასე რომ ამ სიტყვებს ჩვენს კარგად თუ პატიოსნად შევხედავთ და სინდისიერად საკუთარ თავს, ჩვენს კარგად მოვაწერდით ხელს. ამიერიდან მაინც, მაგრამ ეს ხდება ყოველდილას, ამიერიდან მაინც ნურაფერზე იზრუნებ. ეხლა მონაზონი პირდაპირ გაგებით არის ესეთი განდეგილი უფრო სწორედ, თორე საერთო საცხოვრებლის მონასტერში უამრავი საზრუნავიც არის, მაგრამ ამ სიტყვის სულიერი დიდი გაგებით ყველანი ესე ვართ. ზრუნვაში იგულისხმება ნერვიულობა ხვალიდელი დღისათვის. ვაიმე ხვალე რა იქნება? რა იქნება და როგორც ღმერთს უნდა ისე იყოს. დღეს შენ უერთგულე უფალს, ხო? რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს ცხოვრების დაგეგმარებაზე უარის თქმას, რაღაცა გეგმების შემუშავებას, რაღაც გესმის სტრატეგიას, ცხოვრებისეული რო კონდეს. ამას კი არ ეწინააღმდეგება, ეს ეწინააღმდეგება შფოთს და ნერვიულობას, ვაიმე ხვალე რა იქნება, გესმით? ქრისტიანს ეს არ უნდა ჭირდეს, სირცხვილია, არ უნდა ჭირდეს ეს ჩვენ. ამას ნიშნავს ნურაფერზე იზრუნებ. და რატო ნერვიულობს ადამიანი? იმიტომ რომ რწმენის დეფიციტი აქვს, რომელიც ვლინდება იმაში, რომ ჩვენ ღმერთს არ ვენდობთ. ანუ თუ ჩვენ ბოლომდე სრული სისავსით ვენდობით ჩვენს უფალს იესო ქრისტეს, რომელიც ჩემი ცოდვების გამო მოკვდა და თუ ჩვენ ბოლომდე ვენდობით მას როგორც ყოვლის შემძლეს, მაშინ ბუნებრივია რომ ეს ანერვიულობა არაფერი მაქვს. ერთი ღერითმა არ ვარდებაო შენი თავიდან, ყოველი ღერითმა დათვლილიაო, ჩიტებზე ვზრუნავო და ჩიტზე უფრო ძვირფასი არ ახარო, მე უდება და არა მე მაინც არა და როდესაც მე მას არ ვენდობი და ნერვიულობ. როდესაც მე მას არ ვენდობი, მისდამი უნდობლობის კომპენსაცია როგორ ხდება? რა ჩაენაცვლება მისდამი უნდობლობას? ჩემი ნება. გესმით? სარიელი ადგილი არ რჩება.
არ გენდობი, ესე იგი ჩემნებას ვანაცვლებ. და აი ეს ხელი შეშლის პროცესი გრძელდება და ღმერთისადმი ხელი შეშლის პროცესი გრძელდება და გრძელდება. აი აქ ვუუნება რომ ნურაფერზე იზრუნებ გარდა იმისა, რომ ქრისტეში მის მიერი მყუდროების წინა გემოს ხილვით იცხოვრო. მყუდროება ღმერთთან ყოფნა. მისი ნების მყუდრო ნავსაყუდელში უნდა ვიყოთ და იმის წინა გემოსხილვა, ეს არის სასუფეულის წინა გემოსხილვა. ანუ უნდა ბედნიერობდე. აი დღეს უნდა იყო ბედნიერი უფალთან ყოფობით, უფლის განცდით საკუთარ თავში, ბოლომდე მინდობით, შესაბამისი სიმშვიდით, სიხარულით, ბედნიერებით. სადა ვართ მას? სადა ვართ მას? მზად იყავი და მოთმინებით აღიჭურვე სხვათაგან წამოსული ყოველგვარი შეურაცხყოფის, წყენის, დაცინვის და განკიცხვის საწინააღმდეგოდ. ასე იგი, ნახეთ, მზად იყავი, ეს ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად შენ ცხოვრებაში ყოველგვარი რაღაც დაშვების გარეშე შენ ცხოვრებაში აუცილებლად იქნება სხვათაგან წამოსული შეურაცხყოფა, წყენა, დაცინვა, განკიცხვა და ამის საწინააღმდეგოდ მოთმინებით მზად იყავი, ანუ მოულოდნელი არ იყოს. ოხ ეს როგორ მომექცნენ, ეს რა ხდება, გესმით, მზად იყავი და მოთმინებით აღიჭურვე. იმიტომ რომ ესეთი უნდა იყოს. ჩვენ ხო ვის ვაძავთ ჩვენ, ვის უნდა მივემსგავსოთ, ხო? თავად ღმერთს, რომელიც ადამიანად მოვიდა, იესო ქრისტეს, ჩვენ ისეთები უნდა გავხდეთ. გესმით, ეს არის ჩვენი აქ ყოფნის მიზანი. ხო და ამიტომ ეს რომ მოხდეს, უნდა მოვითმინო და სადამდე მოვითმინო, მთელი ცხოვრება. უკანასკნელ ამოსულ თქვამდე. და ყოველივე ეს ქრისტიანული ღირსებით და სიხარულით უნდა მიიღო. ან წუწუნით კი არა, აი როდემდე ვიტანჯები, ეს რა ხალხია ჩემს გარშემო, როგორ უსამართლოდ მექცევიან და მაგას გეუბნებით, რომ ამის სასწავლებელი მონასტერი რო არა გვაქვს, ხო, ჩვენ არა ვართ მონაზვნები, არის ოჯახი და სამრევლო. და თუ ოჯახში კიდე თლად ქრისტიანული სულისკვეთება არ არის, ყველაზე კარგი აკადემია მაშინ არის სამრევლო. გესმით, სამრევლოში ისწავლება ეს. აი ადამიანებს როგორ აქვს, ვერ ხვდებიან, როგორ შეიძლება იყოს თავდაბალი სოციუმში. გონიათ თავდაბლობა სისუსტე. ეს ძალიან ბევრს ემართება, მათ შორის გონიერ ადამიანებს. რომ თავდაბლობა და სოციუმში მყოფობა, სადაც მეტნაკლებად უნდა შენი პასუხისგებლობები იტვირთო, ხო? ეს როგორ შეათავსო ერთმანეთთან, ამას ვერ ხვდებიან. რატომ? იმიტომ რომ თავდაბლობის პრაქტიკული გამოცდილება შინაგანი არ აქვს. თავდაბლობა ქრისტეს დარიბთვისებაა, შენში ღმერთის ყოფობაა და არა ფსიქოსომატური დადგმულობა და ესე იგი ფიზიკური და რაღაცა ძალის მიმართ მონური მორჩილება. ეგ არ არის თავდაბლობა. თავდაბლობა სხვა რამეა, სხვა სიღრმეა ამას. გესმით? ეს ერთი მხარეა და მეორეა კიდე ის, რომ ჩვენ ხომ და ვისწავლოთ თავდაბლობა და ყველაზე კარგი ასპარეზი თავდაბლობის და მორჩილების სწავლისა, რომ ყველაფერი წყენა მიუტევო და აუთმო და შემდეგ, ეს არის სამრევლო ცხოვრება. აქ მაინც ნუ შემოვიტანთ ამასოფლის სულს. ამასოფლის სულს, ანუ ეგოიზმს, პატივმოყვარეობას, ესე იგი სიამაყეს, ამპარტავნებას, საკუთარი სიმართლით და საკუთარი სიმართლის რქებით გატანას აქ მაინც ნუ შემოვიდა. გქონდეს განცდა ერთიანობის, პრაქტიკულად უნდა შეხედოთ ამას აქ. მადლიერებით გადაიტანე შრომა გვიწევს, წუხარებაც გვიწევს, ამ სოფელში ესეა, ვიწრო და ეკლიან გზაზე დავდივართ. ბოროტება დემონთაგან მოწეული და აქ არის ძალიან საინტერესო შენიშვნასავით. დემონთაგან მოწეული ბოროტება მადლიერებით გადაიტანე, რამე თუ ამ დემონების ნებასაც შენ აღასრულებ. როგორც კი ჩვენი ნება არ არის თანხვედრაში ღვთის ნებასთან, იმ წამს რომ ჩვენი ნება თანხვედრაში, აი ესე კი არა, ღვთის ნებასთან თანხვედრაში არ არის, მაგრამ რაღაც ნეიტრალურია, ესეთი რამე არ ხდება. თუ შენი ნება არ არის ღვთის ნებასთან თანხვედრაში, ის აუცილებლად თანხვედრაშია ეშმაკის ნებასთან. ეს არის ესეთი მოცემულობა, ობიექტური სინამდვილეა. ხო და ამიტომ ჩვენ როცა ღვთის ნებას არ აღვასრულებთ, ყოველთვის დემონთან თანხვედრაში ვართ. ეს არის აი პირდაპირ გაგებით ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ სულის მიყიდვას გავს, ეშმაკზე სულის მიყიდვას, რომ შენ ახლა გაწყობს ესე და შენი ნებით ასე აკეთებ, გაწყობს, მაგრამ იცოდე რომ თუ ეს ღვთის ნებასთან თანხვედრაში არ არის, ეს გაწყობს
ცხვირში ამოგივა, იმიტომ რომ ის არ შეგარჩენს ეშმაკი. ის მოგკითხავს მე ამას და მე ამას ეს პერმანენტულად დაუსრულებელი განსასწრებელი მოყვება ხოლმე. მამაცურად გადაიტანე ყოველგვარი ცხოვრებისეული დანაკლისი. ქრისტიანი არ შეიძლება იყოს მშიშარა. ქრისტიანი არ შეიძლება შედრკეს. ის არის უძლებელი, კლდესავით არის, მამაცია, სიმამაცე ერთ-ერთი სათნოებაა, რო ვიცოდეთ, როცა როცა მშიშარა ადამიანი, ეს არ არის სათნოება, პირიქით ცოდვა არის. ყოველი რაც შეგემთხვევა და ყოველი სიმწარე ეს ყოველივე როგორ დაითმინე, ღმერთზე მინდობით. და ხეთა როგორ მინდობით, რომ სხვა მხრიდან არც კი ელოდო მათგან გათავისუფლებას და ნუგეშს. ეს არის ღირსეულად ტარება შენი ცხოვრებისეული ჯვრის, როდესაც ადამიანისგან კი არ ელოდები შველას, ნუგეშს, რომელიც ხშირად ვლინდება წუწუნში ადამიანებთან, არამედ მხოლოდ ღვთისგან ელოდები ნუგეშს, მხოლოდ ღვთისგან ელოდები დახმარებას და შესაბამისად აღარ ხარ პრეტენზიული სხვა ადამიანების მიმართ, რატო არ მეხმარებიან და ამავე დროს აღარც წუწუნებს სხვა ადამიანებთან. ანუ სულ მოკლეობას არ ავლენ, ღირსეულად გადაგაქვს ნებისმიერი განსასწრელი აბსოლუტურად ღმერთზე მინდობით. ყოველ განსასწრელში როგორც ყველაფერში დამნაშავეს, მხოლოდ საკუთარ თავს ბრალობდი, საკუთარი თავის მაბრალებლობა არის უნივერსალური საშუალება განსასწრელების ღირსეულად გადატანის. როცა კაგას კონფლიქტური სიტუაცია ხდება, რაღაცა უსამართლობა შენ თავზე, ყოველთვის საკუთარი თავი შეხედე და ღვთის განგებულობის გარეშე ღერით არ ვარდება ჩვენი თავიდან, ამიტომ როცა რაღაცა ხდება, მე უნდა ვისწავლო, რატომ მოხდა ეს? რა არის ამ ყველაფერში ჩემი ბრალეულობა, ჩემი მიზეზი და როცა ადამიანი ამ მიმართულებით იკვლევს თავს, ადამიანი სულიერად იზრდება. ხოლო როცა ადამიანი სამართლიანობის ძიებას იწყებს და სხვას უნდა რომ მოჰკითხოს ის რაც მას დაემართა, როგორც წესი ადამიანი არ იზრდება და პირიქით სულიერად დეგრადირდება. არაფრით ცუდუნდე და ნუ გაკიცხავ შეურაცხყოფელს. რამე თუ შენც და ნახეთ რა კაი მაგალითი მოყავს. ნუ გაკიცხავ შენ შეურაცხყოფელს, რომელიც რაღაცა არასწორად მოგექცა, ცოდვას ჩადის შენს მიმართ და ცუდად გექცევა. ცოდვილია ვიღაც. რამე თუ შენც ნაგემები გაქვს, აკრძალული ხილი და შეძენილი გაქვს სხვადასხვა ვნებანი. შენ რა უცოდველი ხარ? შენ რა არავისთვის გული არ გიტკენებია? შენ რა უსამართლოდ არ დაგიჩაგრავს, არ გაგიკითხავს, არ გაგიჭორავს, არ გაგილანძღავს, არ გადაგივლია ვიღაცისთვის, ყოველთვის მომხდარა ეს, ყოველთვის გესმის? და როცა შენ სხვა ესე გექცევა, პირიქით მოახდინე შენი ცოდვების და შენი ვნებების და შენი წარსულში თუნდაც ილუსტრაცია შენივე თავისთვის და ის როგორც აღსარება, ცოდვის აღსარება ღმერთის წინაშე მიიტანე. სიხარულით მიიღე მწარე სატანჯველნი, რომლებიც მართალია ცოტა შეგარყევენ, მაგრამ საბოლოოდ დატკბები. რატო დატკბები? იმიტომ რომ ქრისტეს მსგავსად ტვირთულობ. ანუ მას იღებ როგორც ჯვარს და არ ჩამოდიხარ, აი როგორც ამბობენ მამები, ჯვრიდან არ ჩამოდიან, ჯვრიდან უნდა ჩამოხსნას სხვებმა. გესმით? თუ სხვამ ჩამოხსნა, აი ამ სხვა ამ შემთხვევაში გულისხმება ღვთის განგებულება. ადამიანი არ წუწუნებს, როცა ჯვარზია. საშინელებაა, როდესაც განხრწნად დიდებას მიელტვი. მრავალი ცოდვით ახსავსე საკუთარ სულს არ განიკითხავ. განხრწნად დიდება რა ნებისმიერი ჩვენი პატივმოყვარეობა საიდკენაც გვეკაჩება, ყველა ეს არის განხრწნადი დიდება. მრავალი ცოდვით ახსავსე საკუთარ სულს არ განიკითხავ. ხოლო სხვათა სულებს აზრით და სიტყვითაც განიკითხავ. და ხშირად ამბობთ ხოლმე, რომ განკითხვის სოდვისგან ვერ თავისუფლდები. იმიტომ რომ არ მოგიცლია საკუთარი თავისთვის, იმიტომ როგორც კი მოიცლი საკუთარი თავისთვის, დამრწმუნდა რომ აღარ გეცლება სხვისთვის, ისე ჯოჯოხეს დაინახავ საკუთარ თავში. თუ ყოველივე ამას ყურადღებას მიაქცევ და დაიცავ, ღვთის შემწეობით და ნახეთ, ყველაფერს თუ დაიცავ, როგორ ძუნწად იმეტებს, ეხლა ეს ხო საკუთარ თავს უწევს. ანუ ეს ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც შეიძლება თვითონ ის აკასურიც არის, როგორც გითხარით, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ჩვენთვის, მას მოყავს როგორც ნიმუში და მაგალითი, საკუთარ თავს ძუნწად ექცევა, ძუნწად, რაში ვლინდება ეს. თუ ყოველივე ამას ყურადღებას მიაქცევ და დაიცავ, ღვთის შემწეობით შეიძლება ცხონდე.
როგორია? შეიძლება ცხონდე კიდევაც. აი ესეთ რამეს ეუნება საკუთარ თავს. წინააღმდეგ შემთხვევაში, ანუ თუ ესი არ იცხოვრებ, ბნელეთის ქვეყანაში გადასახლდები. ანუ ეჯოხეთში. სადაც დემონები მოქალაქეობენ და რატო გადასახლდები იქ, სადაც დემონები მოქალაქეობენ? აგრძელებს. რამე თუ სწორედ მათ ნებას აღასრულებდი. და იქვე აგრძელებს. უსირცხვილოდ აღასრულებდი. უსრიცხვილოდ, იმიტომ რომ ქრისტეს ნება უნდა აღესრულებინა შენ მთელი ცხოვრება და დემონთა ნებას აღასრულებდი. ძალიან გთხოვთ, დატოვეთ თქვენი პატივმოყვარეობა, თქვენი სიამაყე, ეგოიზმი გარეთ, აქ მაინც სამრევლო სივრცეში მაინც ეცადეთ რომ იყოთ ქრისტიანები. ანუ მომთმენი, დამთმენი, მიმტევებელნი, ესმით უსამართლო თუ მოგექცევიან ესე ჩათვლი შენ, იმიტომ რომ საკუთარი სიმართლით ზომავ, დაღუნე თავი, აქ მაინც მოახერხეთ ეს. აქ რო თქვენ ვიღაცას აპატიებთ. აი მოვიდა ვიღაცა და აი საშინელი რაღაცა გითხრა, ან შეურაცხყოფა მოგაყენა, ესე ჩათვალე შენ. თორე შეიძლება ესე არ იყოს. ამის მაგალითები ძალიან ბევრი მაქვს. როცა ადამიანი მოდის პრეტენზიით სხვაზე, რომ მას შეურაცხყოფა მიაყენა ვიღაცა მრევლის წერმა, მე გამომიძიებია და ტყუილია, არ არის ესე მოჩვენებების გჭირს სამწუხაროდ. ეშმაკი შეუძლია ეშმაკი დეფორმირებას ახდენს ჩვენი აზროვნების. მაგრამ დაუშვათ ამას თავი გავანებოთ, ადამიანი ასე ხედავს და დაუშვათ სიმართლეც არის. სად ივარჯიშებს სხვაგან, რომ მიუტევო, მეორე ლოყა მიუშვირო, მტერი გიყვარდეს, მაჭირებლისათვის ილოცო. ამას ქუჩაში, თანამშრომლებთან, ტრანსპორტში ხო ვერ გააკეთებთ. ოჯახშიც კი ვერ გააკეთებთ ამას. ამას მხოლოდ აქ გააკეთებთ, იმიტომ რომ აქ თუ უკიდურესად დაიმდაბლებთ თავს და თავში რო ჩაგარტყან, მართლა მეორე ლოყას მიუშვენ და თან თუ ამას ყველას თვალწინ გააკეთებთ, მხოლოდ ამაღლდები. მხოლოდ განცვიფრდებიან შენს გამო. მხოლოდ იფიქრებენ ნახე როგორი მისაბაზი მაგალითი პირიქით. ყველას თვალწინ ამაღლდებით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ასე ვერ ვცხოვრობთ, მაინც ხო ვიცით რა არის სწორი. და როცა აქაც კი ვერ ვაკეთებთ, როცა აქაც კი პატივმოყვარეობა გვჯობნის, სხვაგან რა იქნება და რა დაგვემართება. ბნელეთის ქვეყანაში იმიტომ გადასახლდები, რომ იქ და დემონები მოქალაქეობენ, იმიტომ რომ სწორედ დემონების ნებას აღასრულებდი უსრიცხვილოდ მთელი შენი ცხოვრება. და მე ესეთ რამეს ამბობს. ღმერთს რომ სამართლიანად აღეძრა შენს წინააღმდეგ ის ადამიანები, რომლებსაც მთელი შენი ცხოვრების მანძილზე გულში სიტყვით თუ საქმით შეურაცხყოფდი, განიკითხავდი და გმობდი და აწყენინებდი. ნახეთ, რას გეუბნება, კიდევ ერთხელ მინდა დააკვირდეთ. ღმერთს რომ სამართლიანად, ჩვენ ესაც უნდა ვიცოდოთ, რომ ღმერთი ჩვენ სამართლიანად რო გვექცეოდეს, ჩვენ აქამდე მკვდრები ვიქნებოდით. ღმერთი ჩვენ უსამართლოდ გვექცევა. იმ გაგებით რომ დასასჯელები ვიყავით ძალიან ხშირად არ გვიჯიდა და დღეს აქ მოგვიყვანა და მის დიდების შესაძლებლობას გვაძლევს და ცხონების შესაძლებლობას. და ისაკასური სწორედ ამბავს ამბობს, რომ ღმერთს რომ სამართლიანად აღეძრა შენ წინააღმდეგ ის ადამიანები, რომლებსაც მთელი შენი ცხოვრების მანძილზე გულში სიტყვით თუ საქმით შეურაცხყოფდი, განიკითხავდი, გმობდი, აწყენინებდი, მთელი სამყარო შენს წინააღმდეგ უნდა აღდგეს მაშინ. მე ადრეს ნათქვამი მაქვს თქვენთვის, რომ გულზე რო ესე იგი რაღაცა გადამწოდი რო დაგვიმაგრონ და მონიტორზე გამოიტანო. და ყველამ დაინახოს. სირცხვილი დავიწვევით. ერთმანეთს თვალებში ვერ შევხედავთ. ისეთი რაღაცები დაიწერება გულში რაც არის და რასაც ჩვენ ერთმანეთის მიმართ განვიცდით. ეს რომ მონიტორზე გამოიტანო და ჩვენ რო ხედავდეთ ამას, რას ლაპარაკობთ? გული გაგვისკდება. ესმით? და ყველაფერი ამის და ეს ამას ხო ღმერთი ხედავს. ამის მიხედვით, რომ გვექცეოდნენ ადამიანები, რო გიდგენიათ, რა დღეში აღმოჩნდებით? რა დღეში აღმოჩნდებოდი მთელი სამყარო შენს წინააღმდეგ აღდგებოდა. აი მთელი სამყარო ჩემი მოძულე გახდებოდა, სამყარო რო ჩემს გულში რა ხდება იმას ხედავდეს. და ჩვენ ვიღაცა ფეხს დაგვაბიჯებს და შეომღვერთ და ასე შემდეგ. ეს გავითვალისწინოთ ეს. ასე რომ მოითმინე ის მცირედი, რაც სამაგიეროდ შენსავე განსაწმედელად გეზღვება. მცირედი, ძალიან მცირედს, აი რაც გეკუთვნის, მოდი ესე ვთქვა სამართლიანად, იმის მცირედს გაძლევს ღმერთი, რომ ცოტათი აზზე მოგიყვანოს. ამ ყოველივეს თუ საკუთარ თავს ყოველდღიურად გაახსენებ, როდესაც შენზეც განსაცდელი მოვა და აუცილებლად მოვა, მომზადებული დახვდები მას, მადლიერებით დაითმენ და სულიერ სარგებლობასაც მიიღებ.
შემდეგ ისააკასური ამბობს: ღმერთმა მადლი მოგვანიჭოს, რათა ამ ძმის მსგავსად ჩვენს მადლიერებით მოვითმინოთ ჩვენზეთ მოწევნული ჭირნი და მათგან სარგებელიც მივიღოთ. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.